მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის მიმდინარეობს სალვადორ დალის აი ეს დასტა. Და ჩვენ ვისაუბრებთ ასე თემაზე, მის დაბრუნებაზე. Როცა გონია რომ წავიდა და ნერვიულობთ, რას იზავს, დაბრუნდება თუ არა, უყვარვარ თუ არა, ფიქრობს თუ არა ჩემზე, ნახოთ. Ნახოთ თქვენი ურთიერთობა, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას დასაწყისში, მაგალითად რამდენიმე თვის წინ, რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო, ხედავთ. ეს ურთიერთობა. Როგორ ხედავს? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდება ახლა. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ურთიერთობა. Მინდა გითხრათ, რომ თავიდანვე იყო რაღაც აი ესეთი, ესეთნაირი ადამიანი, ეგოისტი, რომელიც უფრო თავის თავზე ფიქრობს. Ირონება, რომელიც თავის თავზე ფიქრობს. Რა შეიძლება თქვენ მიცხოვრებაში? თქვენ მიცხოვრებაში. თქვენი სიყვარული ჩანს, თქვენი დიდი გრძნობა ჩანს მის მიმართ. Da, ეს პიროვნება კი როგორი აიცით, რომ აი ასეთი უნდა იყოს. Ვუყვარვარ იმიტომ, რომ საყვარელი ვარ. Ვუყვარვარ იმიტომ, რომ კარგი ვარ და იმიტომ ვუყვარვარ. Აბა როგორ? Აბა სხვანაირად როგორ შეიძლება? Აი ასე ფიქრობს ეს პიროვნება. Თითქოს იმსახურებს იგი. Თითქოს სხვანაირად არ შეიძლებოდა დაუშვათ, რომ ხო შეიძლებოდა თქვენ არ ყვარებოდეთ. Არა. Მას გონია თავისი თავი ძალიან კარგი და ამიტომაც გიყვართ. Ai ce picros. Misi nabijebi da misi picrebi. Ara misi picrebi cu care smi mart nahot. Misi picrebi cu care smi mart. Ese adamieni rogor demoni. Isi aris cu care zgulși. Cu care zgone bași. Ce abeci dili. Pholot masse picrot. Pholot masse. Cu care ni activoba. Cu care ni mokmedeba. Cu care ni mozroba. Ela peri mi martuli am pirovne bis. Și sa narciune blat. Ela per sa getetrom. Cu care ni hot ertat. Magram ეს არის ცალმხრივი. Ეს არის ცალმხრივი მოქმედება. Თქვენ ფაქტიურად ათრევთ ტვირთს. Ეს არის ტვირთი, ეს არის სიყვარულის ტვირთი, რომელიც არ მოყვებათ. Ძიმია, არ მოყვებათ. Ის ნებისმიერ დროს მზად არის, რომ ჩამორჩეს უკან. Თქვენი ურთიერთობა, რომელიც არის აქეთ მხარეს და უჭირს რაღაცა წინ წასვლა. წინსვლა უჭირს უფრო ნათელი მომავლისკენ. Მარტო ცალმხრივი მცდელობა თქვენი მხრიდან. გესმით? Მარტო თქვენი მხრიდან არის ეს მცდელობა. Ნახოთ, შევხედოთ ამ პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ. Ეხლა ფისაც აინტერესებს ეს თემა და ჩვენ ვსაუბრობთ ასე თემაზე. Წავიდა და თქვენ გაინტერესებთ მისი დაბრუნება, ანუ დაბრუნების პერსპექტივა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. როგორ ხედავს სამყარო ამ ურთიერთობას ზოგადად? Რა არის ეს ურთიერთობა, ვნახოთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. Შეიძლება ითქვას თქვენ დაკარგული გაქვთ, აი თქვენი ამოვარდნილი ხართ, იცით, თქვენი გზიდან ხართ აცდენილი. ეს არ არის თქვენი გზა. ეს შემთხვევით მოხდა, რომ ამ პიროვნებაზე ფიქრობთ. თქვენ არ ხართ ის, ვინც უნდა იყოთ. თქვენი ნამდვილი სახე სად არის? დაკარგული გაქვთ. ნახოთ და ამ პიროვნებამ დაგაკარგვინათ თქვენ ეს ნამდვილი სახე. აქ ჩანს რვა რვიანის კვერთხები, არა, რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები, ეს არის მცდელობა. მცდელობა უკეთესი ურთიერთობისთვის. პიროვნების გასვლა ჩანს აქ. ნახეთ. პიროვნების გასვლა ჩანს. კი ბატონო. ჩანს გასვლა და როგორი სიტუაცია, იცით, აქ უფრო ემოციებია, ემოციები ჭარბობს.
და ეს ემოციები არის სადაც სიბნელეში ჩანს, იცით? ეს არ არის პოზიტიური, კეთილი ემოციები, რომელმაც შეიძლება ამოძრავოს ადამიანი. ეს ადამიანი დგავს ნაბიჯებს, რომელიც არის ნეგატიური. მიდის თქვენგან უკეთესი ცხოვრებისთვის, უკეთესი ურთიერთობისთვის, უკეთესი მომავლისთვის. აბა ვნახოთ, სად მიიყვანს ეს მისი ნაბიჯები. სადამდე მიიყვანს ეს მისი ნაბიჯები, შევხედოთ. ეს არის მისთვის ერთგვარი განსაცდელი, რომელიც მან უნდა გაიაროს. აუცილებელი გზა, აუცილებელი განსაცდელი, რომელიც მან უნდა იცოდეს, რომ რა შეიძლება მოყვეს მის ამ ნაბიჯებს. აი აქვე მინდა დავსვა ესეთი შეკითხვა. მისი სურვილი იყოს თქვენთან. მისი სურვილი რომ იყოს თქვენთან. აქ ჩანს ხუთიანის მონეტები ამოვიდა სხვათა შორის. ფესვები ამ სიყვარულის, ამ ურთიერთობის იყო თითქოს განვითარებადი თავიდან. მაგრამ ვერ შეძლო ამ პიროვნებამ თუ საერთოდ ამ ურთიერთობამ ვერ შეძლო რომ განვითარება ქონოდა ამ ურთიერთობას, აი თქვენი გრძნობის, თქვენი სიყვარულის. გაწყვეტილია ეს ხაზი წარსულსა და აწყოს შორის. სურვილი შეკვეცილი, ბორკილებ დადებული და გაჩერებული. დაცლილი გრძნობებისგან და მენტალური სიღარიბე. ეს არის უკვე ერთგვარი განსაცდელი ამ პიროვნების, როცა ადამიანი სიყვარულისგან ცარიელდება, როცა ადამიანისგან სიყვარული გადის, ეს უკვე მისთვის არის განსაცდელი, ეს უკვე მისთვის არის მძიმე მდგომარეობა, თუ რა თქმა უნდა ის ხვდება ამას. სამყარო მასთან ძალიან ახლოს არის, ღმერთი ყველაზე ახლოს არის ეხლა მასთან, ოდესმე თუ ყოფილა აი ასე ახლოს მასთან. ანუ რას ვიძახი, როცა განსაცდელში ადამიანი ყველაზე ახლოს არის ღმერთი მასთან აი იმ პერიოდში და აგვერდება. აბა რას ისავს, როგორ ისავს, რა ნაბიჯებს გადადგამს, რა ნაბიჯებს გადადგამს ეს ადამიანი და რას მოიახლოებს ეს პიროვნება. ქალბატონი მის ცხოვრებაში წარმოადგენს მისთვის პრობლემას. აი ეს ქალბატონი მის ცხოვრებაში წარმოადგენს მისთვის პრობლემას. და შეიძლება ითქვას, რომ გზიდან აცდენს ამ ადამიანს და მისი სურვილი რომ იყოს ბედნიერი. აი ეს სურვილი ძალიან მარცხს და კრახს განიცდის. ქალბატონი, რომელიც ძალიან მაგრად დგას მის მიმართ. ვნახოთ, რას მოუტანს ეს ქალბატონი მას. ეს არის ისეთი კონფლიქტური სიტუაცია, როცა საჭიროა გარკვევა. აქ ბევრი ადამიანი ურევია, ბევრი ადამიანი იღებს ხმას და ბევრი ადამიანი ერევა აი ამ სიტუაციაში. საუბარი მაქვს ამ კაცის ნაბიჯებზე, ამ კაცის მდგომარეობაზე. და ვნახოთ აბა თქვენ და ის, როგორ ხედავს ეხლა ამ სიტუაციას, ამ მდგომარეობას. ეს ადამიანი ჩანს ძალიან გაუხეშებული გრძნობებით. თითქოს შეჩენილი ყავს რაღაცა ისეთი ბნელი ძალები გესმით, მთელ სიგრძეზე ენერგეტიკული არხები, მთელი შვიდი ძირითადი არხი მასთან მიმართებაში მუშაობს ძალიან ისე არასტაბილურად და არაჰარმონიზირებულად გესმით. აი რაღაც შეიძლება თქოს უკუღმატრიალებს. მისგან გამოდის კოსმიური ენერგიები. ეს ადამიანი იფიტება ენერგიებისგან. თქვენგან იღებს კეთილ ენერგიას, თქვენგან იღებს პოზიტიურ ენერგიას, რამდენადაც თქვენ მასზე ფიქრობთ. რაზედაც ფიქრობთ, ვიზედაც ფიქრობთ, მისკენ მიდის ენერგია. თქვენ ფიქრობთ ახლა ამ ადამიანზე. ეს ამ შემთხვევაში იმყოფება ეს ადამიანი თქვენს მიმართ როგორც ენერგო ვამპირი. თქვენგან ღებულობს ენერგიას. სამაგიეროდ მისგან გადის სასიკეთო ენერგია. გესმით? ეს ადამიანი კარგავს სასიკეთო ენერგიას, ვინაიდან მასში არის ძალიან ბევრი დიდი დოზი აკუმულირებული ნეგატიური ენერგიები.
Vnahod aba ras moi mokmedebs es pironeba am urtiertobis chesanarchuneblat. Am urtiertobis chesanarchuneblat. Titkos ragatsa survili aks. Ragatsa momentebshi sheleba gaurtes survili, rom gagrzeldes es urtiertoba. Magram ver gastans, vera ver shetsleps es pironeba rom harmoniulat ragats ditkhans gagrzeldes es urtiertoba vera ver shetsleps. Misi survili, rom dabrundes, aris, tan dabrunebats, magram tan pexitrebs, imitom rom survili aris erti, magram amis axtena da amis asruleba kide meore. Misi bolomde miqvana, ai am survilis bolomde miqvana rom tkentan igos bolomde ertad, rom iqot bolomde ertad kbilat, es mas ar sheuzlia. Chans misi gza. Saitmidis misi gza vnakhvt. Sait midis misi gza, ez ari emoțiuri gargoeva. Ez ari misi martzhi. Martzhi kaltan mimartebashi. Tkentan mimartebashi ez pironeba martzhdeba. Vera, martzhdeba. Ak chans khutiani sxmlebi. Khutiani sxmlebi ez ari konflikturi situatsia. Tipiuri energo vampiri. Romelits aris tken tskhovrebashi. Da chans misi gasla am urtiertobidan. Ki batono go meramdenet amovida. Ekhla vigatsaze rezonirdeba da sheleba tken tvkat rom tkenze saubrob. Modit nakhot ekhla am pironebas tavi davenebot vinaidan mastan dakavshirebit zalyan tsud informatsia modis. Es pironeba tken mkhreda mari gasashvebi sheleba itkos. Gasashvebi sruli am tsetqvis mishnelobit. Tkeni tskhovrebidan aris es pironeba gasashvebi. Ai ase. Ნახოთ ახლა თქვენი მომავალი პირადი ურთიერთობა. ნახოთ რა ჩანს. რა თქმა უნდა ეს სიყვარული დასრულდება, აი ნახეთ. ეს გრძნობა დასასრულის პირზეა და დასრულდება და ამის მერე რა იწყება, ნახოთ. რა იწყება? ეს პიროვნება გრძნობს რომ თქვენ გინდათ. ვინაიდან თქვენგან ეს იმპულსები მისდის მას. Magram ეს უკვე თავის გზაზე დგას და ეს გამსვლელია თქვენი ცხოვრებიდან. Ფორტუნა რასულს ამბობს ფორტუნას ამ ბედის ბორბალს თქვენგან. Ფორტუნა აქ ჩანს გზა მშვენიერი ბედნიერებისკენ. თქვენ გელოდებათ მშვენიერი ბედნიერი გზა. თქვენს პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ. Მთავარია რომ თქვენ გამოხვიდეთ აი ამ ურთიერთობიდან. თქვენ თუ გამოხვალთ ისიც გავა ძალიან ადვილად. Რომ თქვენი აზროვნებით არ მიიზიდოთ ეს პიროვნება ხო ხვდებით? Mentalurat თქვენ უგზავნით მას სურვილს. Მინდა რომ მოხვიდე, მინდა რომ მოხვიდე, მინდა რომ მოხვიდე. Გესმით? Ეს არის თქვენი სურვილი. Და აი ეს თქვენი სურვილი რომ შეწყდება ეს სიგნალები, აი ეს მენტალურ დონეზე თქვენი ენერგოინფორმაციული სიხშირეები მის მიმართ, ის პიროვნება დაგეხსნება და გავა თქვენგან. Რასაც გთავაზობთ ფორტუნა, ეს არის თქვენი წარმატება. Pirat ცხოვრებაში, წარმატება ბედნიერება რომელიც მოდის თქვენთან. Ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. Თქვენ როდის განთავისუფლდებით ამ პიროვნებაზე ფიქრისგან, ეს ბედნიერებაც შემოვა. Რა ბედნიერება აპირებს თქვენთან შემოსვლას? Ეს თქვენზეა დამოკიდებული. სამართლიანობის არგანი. Თქვენ უნდა შეწყვიტოთ ბრძოლა ამ პიროვნებისთვის, ბრძოლა უნდა შეწყვიტოთ. Da, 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 თქვენ ცხოვრებაში პერიოდი, როცა თქვენ უკვე იმსახურებთ სრულ ბედნიერებას, უნდა გამოხვიდეთ ამ ავადმყოფური ურთიერთობიდან და თქვენ გელოდებათ რაღაც ჰარმონიული ურთიერთობა. Და სტაბილურებული ურთიერთობა. Და კიდევ გეუბნებით, ეს არის თქვენზე დამოკიდებული, თქვენი ბედნიერება, ვინაიდან ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, სცენარისტები და იმპერატორები. თქვენს გვერდით ნახეთ როგორი კაცი დგას. იმპერატორი ფაქტიურად, იმპერატორი რომელიც არის ძალიან კეთილსინდისერი ადამიანი. ნახოთ მის გვერდით როგორ ჩანხართ. აი ნახეთ. გაძლიერებული ჩანხართ თქვენ, მაგრამ მოყვებათ მაინც კიდევ წარსული და ნაის მოგონებები. Კიდე ბოლომდე არ არის მოშუშებული
აი ეს გრძნობები, ეს ტკივილი თქვენს თავში, თქვენს გულში. Როგორ ხედავთ თქვენ მომავალში? Მომავალში. Თქვენს მომავალს, თქვენ თუ დავარცხნით და დაალაგებთ, მეტი ვინ უნდა დაალაგოს, ხო? Მეტი ვინ? Რა თქვენ უნდა გააკეთოთ? Თქვენ უნდა გააკეთოთ. Და ნახოთ, აბა შევხედოთ ახლა. 2023 წელი, თქვენთან მიმართებაში მომავალი წელი. Ვინაიდან ტაროლად არის პრინციპით მუშაობს, ეს ვიდეო შეიძლება აქტუალური იყოს 2023-ში, 2022-ში, 2024-ში. Ამიტომ მოდით არ დავაკონკრეტებ. Მომავალ წელს როგორ ხედავთ თქვენთან მიმართებაში და ასე დავათავროთ საუბარი. Მომავალ წელს როგორ ხედავთ თქვენთან მიმართებაში? Გადასარევი. Განკურნებული ჩანხართ უკვე ამ გზნობისგან. Da, ცისკრის ვარსკვლავი, მშვენიერი, კიდე გაჩვენოთ, ნახეთ. Აი თქვენი გამოსვლა ჩანს ამ წარსულის მოგონებებიდან და ნახეთ, დაუჯახება, პარტნიორული ურთიერთობა, ხედავთ? Სიყვარული, გრძნობები, მშვიდობა, ჰარმონიზაცია. Თქვენი პირადი ურთიერთობა ასეთი ბედნიერი არასოდეს არ იქნება, როგორც ჩანს მომავალში. Ასე რომ აი ზუსტად ეს არის. Აღმართს მოყვება დაღმართი და დაღმართს მოყვება აღმართი. Თქვენ გაიარეთ დიდი დაღმართი და ეხლა უკვე ხართ აღმართზე. Და ეს აღმართი ძალიან მალე შემოვა თქვენ ცხოვრებაში, სულ რაღაც რამდენიმე თვეში. Მთავარია თქვენ დატოვოთ პრინციპში უკვე გამოდიხართ თქვენ აი ამ მტკივნეული გრძნობიდან, რაზედაც უკვე ვისაუბრეთ და თქვენ გელოდებათ აი ესეთი ბედნიერება. Დაწყვილება, დაოჯახება და მოკლედ ტკბილი, ტკბილი მომავალი გელოდებათ. გამოხატეთ თქვენი მადლება აი ასეთი მშვენიერი ინფორმაციის სანაცვლოდ. თქვენი მიზნის ასრულება ჩანს, ნახეთ, სისხლის ვარსკვლავი, აი თქვენი მიზნის ასრულება, რომ გენატრებათ ბედნიერება, კუდროება, კუდრო ოჯახი, სიყვარული, გვერდით ერთგული მამაკაცი, თქვენ გეყოლებათ ასეთი მამაკაცი გვერდით. Ხო, თქვენი სურვილი ასრულდება. Გამოხატეთ თქვენი მადლება, დაალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ ეს ვიდეო. Თქვენი თითოეული მოწონება ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, თუ მოგესურვებათ, რა თქმა უნდა, ტაროს გაშლა ჩემთან. Შეგიძლიათ დამირეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. თქვენივე ჩართულობით. თქვენ გეცოდინებათ, როგორ უნდა მოიქცეთ არსებულ სიტუაციაში. გახვიდეთ თუ დარჩეთ, დარჩეთ თუ გახვიდეთ, დატოვოთ თუ გაუშვათ და ასე შემდეგ. ხვდებით, ხო? Ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და არ მახსოვს თუ გითხარით ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343. ვიმეორებ 599577343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც და იქ არის მითითებული აპლიკაციები, რომელშიც მოხდება ჩვენი გასაუბრება. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში და ასე შემდეგ. იქიდანვე დამირეკეთ იმ აპლიკაციიდან და იქვე მოხდება ვიდეოს არით ტაროს გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ.